ანალიტიკოს გია ხუხაშვილთან ვიწყებთ ინტერვიუს. ბატონო გია, მოგესალმებით, მადლობა, რომ გვერდებით პირდაპირ ეთერში და პასუხობთ ჩვენს კითხვებს. ივანიშვილის ოჯახი რუსეთში მანამდე არსებულ ქონებას ამატებს ახალსაც, მტკიცებულებაც გამოაქვეყნეს ჟურნალისტებმა. ბოლო შენაძენი თარიღდება მიმდინარე წლის აპრილით. თქვენი შეფასებით, რა დგას აი ამ ინვესტიციების უკან? უნდა შევხედოთ, როგორც ერთგვარი თავშესაფრის მოწყობას, თუ საქართველოდან წასვლა მოუწევს, თუ რა შეიძლება იყოს მოტივაცია? Ну, თავის თავად რუსეთში უძრავი ქონების ფლობა კრიმინალი არ არის, ხო, აქედან დაიწყოთ. მაგრამ გამომდინარე ბიძინა ივანიშვილის და მისი ოჯახის მნიშვნელობიდან, ხო, და სტატუსიდან ბუნებრივია აქ კითხვები ჩდება, ხო? მე ყველაზე მეტად ის მაწუხებს, რომ აი რაში ჭირდებოდა ბიძინა ივანიშვილს რაღაც აი უცნაური თავის მართლება და თქმა უნდა ყველაფერი ტყუილია და ამ შემდეგ და ამ შემდეგ რასაც მერე მოყვა დოკუმენტების გამოქვეყნება. აი ეს რა საჭირო იყო, ხო? ნუ ეს რაღაცა სიცრუეზე დაფუძნებული თავის მართლება ძალიან არასერიოზულ მდგომარეობაში აღენებს მას თავისთავად. ეხლა რაც შეეხება რატომ აქვს მას უძრავი ქონება დღემდე, ნუ ბუნებრივია, აქაც ჩდება კითხვები აი ამ დაძაბული ურთიერთობიდან გამომდინარე, რაც ესე რომ ვთქვათ, შეიქმნა, ხო, რუსეთი მოიხსენებათ ოკუპანტი ქვეყანაა ჩვენი, ბიძინას თავიდანვე გაცხადებული ჰქონდა და ჩემთვის პირადად რაც არაერთხელ ვთქვამს, რომ ის ყველაფრისგან თავისუფლდება რუსეთში და საერთოდ იქით გახედვას აღარ აპირებს. და პრინციპში ამის დემონსტრირება ხდება ყველანაირად პოლიტიკით, პროპაგანდით და ასე შემდეგ. ამ დროს იქ უძრავი ქონების არათუ შენარჩუნება, ხო, და არ არის ეხა ეს მისთვის ისეთი კრიტიკული თანხა, რომ ამას ელოლიავებოდა, შეიძლება ვიღაცა იყოს ეხა მეტნაკლებად შეძლებული, ვისაც აქვს იქ ქონება და ვერ კიდის უბრალოდ იმ ფაში რაფასათაც უნდება. ეხა ბიზნესთვის იქ ეხა 1-2 მილიონი ამ გაყიდვაში რომც დაეკარგა, ის ზიანი რასაც იღებს, ხო, ბევრად უფრო მაღალია. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, კითხვები არის ლეგიტიმური, რისთვის ჭირდება ეს ქონება, მით უმეტეს მისი გამრავლება თუ ხდება და ეს მოითხოვს განმარტებას, ხო, ის არის პოლიტიკურად უმნიშვნელოვანესი ფიგურა ამ ქვეყანაში და ნუ ამით ესე რომ ვთქვათ, საზოგადოება აქედან გამომდინარე აკეთებს შესაბამის დასკვნებს. ანუ ყველაზე ლეგიტიმური ვერსია რა არის? ანუ იყოს რაში შეიძლება დამჭირდეს, აი რაღაც შეიძლება ასეთი ვერსიაც განვიხილოთ. Ну, რა არის ეცეთ, აი, ну, შეიძლება, კი, ну, თეორიულად ეხა მოიხსენებათ რა არის დღეს მისი ცხოვრება. ხო, მისი ცხოვრება არის შიშები, მას ეშინია დასავლეთის და ამის დემონსტრირება, არაერთხელ მოხდენია. პუტინისაც ეშინია, თქვენ არ ფიქრობთ, რომ იმის არ ეშინია, იმის ეშინია და ამიტომ ატარებს ამ კოლაბორაციონისტურ პოლიტიკას, ეშინია ოპოზიციის, ეშინია თავის გუნდში ჩაბუდებული აგენტურის, ხო? არამხოლოდ გარეთ არიან აგენტების დარწმუნებული, რომ შინითაც ფეფი აგენტი, რომ მე ხა გუშინ ეგერ ორმაგი აგენტი მიწოდეს. კი ბატონო, აი გვითხარით ამ ეგრეთ წოდებულ ბრალდებასთან დაკავშირებით, ლევან მაჭავარიანმა გააჟღერა ეს. ამაზე რეკომენდაცია დავაგეთო, ხო, ჯერესეთი აბსოლუტურად მუნჯი დეპუტატი, ვიღაც დეპუტატი ყოფილა, არ შეცოდი ესე დეპუტატი. იყო პარლამენტში, ვინც ეს თქვა, მე რო წამოვედი ქართული ოცნებიდან და ჩემი ნებით წამოვედი, ხა ეს ბიძინასაც შეუძლია კითხონ და ისიც ამას ეტყვის, რომ მე ჩემი ნებით არ მიშვებდა ბიძინა და ესე რომ ვთქვათ, რაღაცნაირად მაინც გამოვეცალე იქიდან, იმიტომ რომ ხედავდი რა ტენდენციებით ვითარდებოდა ეს ახალგაზრდები, რომ აი ჩვენ გავაგდე ეს ახალგაზრდები მაშინ ეთქობა ისე ჯერ კიდევ ვიშასთან იყვნენ. მე რო წამოვედი, ესენი მე მოიყვანეს, ესე რომ ვთქვათ, 2014, 2015, 2016 წლებში, მე 2013 წელს წამოვედი უკვე. და ესენი არ ცხადებენ ახლა, რომ აი ჩვენ ეს გავხდეთ და აი ნუ ახლა იმდენად სასაცილო და იმდენად ესე რომ ვთქვათ, აი ესეთი სევდიანი ამასთანავე სურათია, ხო, რომ თავი ადამიანები კაცები რო გონიათ და რაღაც აი აბსოლუტურად დაუმსახურებლად რაღაც რიტორიკით არიან დაგავებული, თვითონ რამეს არც არაფერს, ხო? აი ქვეყანას არ დავასახელებო ამ დეპუტატმა თქვა და უნდა განვიხილოთ რაღაც ამერიკული კონსპირაციის ნაწილად. ქვეყანას არ დავასახელებ, რომელი ქვეყნების ორმაგი აგენტია. ერთ-ერთი ორმაგი აგენტის განმარტებას არის ის ორმაგი აგენტი გასნიშნავს, იცით, რომ ორ დაპირისპირებულ მხარეზე რომ მუშაობ, აი ეს არის ორმაგი აგენტის განმარტება. ამასაც ისა და ეხა
რა უნდა დაასახელოს ხო მე ვარ ერთადერთი ქვეყნის მოქალაქე და მისი პატრიოტი ეს არის საქართველო ხო აგენტები მოიკითხონ თავისთან თუმცა აგენტობის თავიც არა აქვს დანიშ თავიც არა აქვს აბსოლუტურად გაუნათლებელი არაფრის მაქნისი ადამიანები არიან მხოლოდ ამ შეთქმულების თეორიების შეთხზვაში არიან და მეორე ფრონტებზე და ურმაგალიანტებზე რა სისულელებზე ლაპარაკობენ. ბატონგია, როდესაც ოცნების ლიდერები თავს გესხმიან ხოლმე და ეს არ არის პირველი შემთხვევა, ამას განიხილავთ ხოლმე მათ რაღაც პერსონალურ შემოქმედებას თუ ივანიშვილი გპასუხობთ ხოლმე, ასე ვთქვათ, მათი პირით. Ну, რა არის, ეცეთ, მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილისგან სისტემური თანხმობა მათ ასეთ შეტევებზე არ აქვს მიღებული. მე ესე მგონია, რა თქმა უნდა, ეს ბრაზდება ხშირად. მისთვის სენსიტიურია ჩემი გამონათქვამები, ჩვენი უძველი ურთიერთობიდან გამომდინარე, მე წითელ ხაზებს არასოდეს არ ყვეთავ, ხო, მე პერსონას როგორც ესეთი არც ვეხები და პირიქით პერსონალურად ის ნამდვილად არ მეჯავრება, მე პოლიტიკურად რა თქმა უნდა ძალიან მკვეთრი ვარ მის მიმართ, მაგრამ ეხა ესენი რომ მიტევენ, ეს ჩემთვის არაფერი არ არის, რაც უნდა ისქნა რა. ამა თუ გონიათ ეხა რომ რაღაცა ასე რომ მე ყურადღებას არ ვაქცე, მე არც მინახავს ეს ვიღაცა ამერიკა მითხრა რა. არც ვიცი ვინ არის, ვიღაც გაუგებარი ადამიანი, რომელსაც ამბენზელია ხმა არ მოუგვია და ეხა მოაგო პირი, იმიტომ რომ სიის ფორმირება ხდება, თავის გამოჩენა უნდა ყველას და ლაპარაკიც ისწავლა, ეთყობა რიტორიკის მასწავლებელი, დიქციის მასწავლებელი და იქირავა და გამოდის რომ იქნებ სიაში სადმე შეძრეს, არ არის თანამდებობა მიიღოს მე. აი ამ ატარა კაცებთან გვაქვს საქმე და ეხა ნუ რა კომენტარი რომ მეუბნოთ, არც ვიცი მეთქე ხო ვიდა აბსოლუტურად უსახური ვიღაც არსება რა ეხა სერიოზულად როგორ მოგვიყვება ბატონოგია, აი ეს ეგრეთ წოდებული ბრალდება გაჟღერდა მას შემდეგ, რაც თქვენ ისაუბრეთ ჰელსინკის კომისიის სკანდალურ ბრალდებაზე, რომ ივანიშვილი კონცენტრებით იღებს შავ ფულს და შემდეგ იყენებს ოპოზიციის წინააღმდეგ. საით მიდის ეს პროცესი? რა ტიპის მტკიცებულებებზე შეიძლება იყოს საუბარი? Ну, რა არის, ეცეთ, მტკიცებულებები არის ორი ტიპის, ხო? მტკიცებულებები არის, ესე რომ ვთქვათ, ერთი ფაქტობრივი და მეორე მოწმე, ხო? მე ვფიქრობ, რომ მათ აუცილებლად დავიწყოთ იქიდან, რომ ამერიკელები საერთოდ, ხო, მათ გენეტიკაში აქვს ჩადებული ძალიან სენსიტიურა, ძალიან ფაქიზად ეპრობიან უდანაშაულობის პრეზუმფციას. მათ თუ არა აქვს საკმარისი საფუძველი, ეს ძიმე გასწრების არ გააკეთებს. აქედან რა აკეთებს დასკვნას, რომ არსებობს მტკიცებულებები. მტკიცებულებები როგორც ფაქტობრივი, ასევე მათ ყავთ ოქროს მოწმე ან ოქროს მოწმეები. და ეს ოქროს მოწმეები მე ვივარაუდე, რომ შეიძლება ეხა ყოფილი ჩინოვნიკები და მოქმედი ჩინოვნიკები არიან, რომლებიც დარჩნენ ხელისუფლებაში. მე ვერსია ის, აი ეს ამათი გაბრაზება ჩემზე შეიძლება იმას მოყვარო, ვერსია ეჭვი ავიდე ერთ-ერთ ეჭვიტანზე და თუმცანი ირაკლი ღარიბაშვილი, ხო? გადახსენებთ, რომ დაახლოებით ორი კვირა ეს შვილი რომ გააპროწიალა, ვითომ მამამისმა რომ გადაიხადა თვითმფრინავის ფული, ხო? და ორი კვირა ამერიკაში იყო პრემიერ-მინისტრის რაში, რას აკეთებდა არავინ არის, არც არავინ შეხვედრი, არაფერი არ გაუკეთებია. მე მაშინვე გამოვთქვი ვერსია, რომ იქნებ FBI-ს აძლევს მეთქი ჩვენებებს, ხო? ბატონგია, რა შეიძლება იყოს აი ამ ეგრეთ წოდებული მოწმეების мотиваცია? ზუსტად აი ამ ჯგუფის, არ კიდე სხვა ჯგუფის რა გაბრაზების შედეგია ეს ვიღაც ტიპების, გვარიც არ მახსოვს ახლა ვიღაც ტიპების, მე რე ეს მარაზმი რო ორმაგი აგენტი და მოაგენტები თავისთან მოიკითხოს თავიანთ იმაში და რა შეიძლება იყოს აი ამ ადამიანების мотиваცია, რომლებაც სავარაუდოდ ჩვენს პარტნიორს მიაწოდეს რაღაც მტკიცებულებები? გადარჩენა. ეხა ეს პროცესი ძალიან ესეც ხახეს მიიღებს, ხო, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის ეს უძლეველობის მითოლოგია რომ ინდრევა ყველა ელოდება პრობლემებს, ხო, ეხა ამათო ფული იშოვეს, რაღაც კეთილდღეობა მიიღეს, ბევრი დანაშაულია ჩადენილი და ყველა საპროცესო შეთანხმება ყველას უნდა, ხო? ამიტომ ესენი მე სულ თავიდან 2015 წელს გავაკეთე პროგნოზი და ამაში ამაზე ვარ. ესა პასტას ვერ გააგდებინებენ ამათ ხელისუფლება როგორც კი შეიცვლება. ყველაფერს ბიძინა შეტენიან რა. ყველაფერს თავის დანაშაულ აი თვითონ რომ ბუთკა დადგეს სადღაც ვარკეთილში, იმასაც ბიძინა შეტენიან რომ ბიძინამ დაგვავალაო. ამას ამ ხალხთან გვაქვს ჩვენ საქმე და ამათ უნდა თავის გადარჩენა სამომავლოდ, ბიძინა რომ აღარ იქნება. და ამიტომ კვერცხებს დებენ რა. ეს ეხა ისი თუ უფრო დიდი ეს ცნობილი პრინციპია, თუ უფრო დიდ დანაშაულს გახსნი, შეიძლება შენ რაღაცები
გეპატიოს კიდევაც. აი ესეთი მოცემულობა პროშმეტი აფერი არ ხდება. ეხა ეს ძალიან მარტივი, ძალიან უბრალო ამბავია და ღარიბაშვილზე ამიტომ ავიღე ეჭვი და არ მხოლოდ ღარიბაშვილზე, ნებისმიერ ჟენო კობაკიძე იყოს. ლილუაშვილიც იყო ცოტა ხნის წინ. ძალიან ძალიან რო აქტიურობს, აი რა არის იცი საერთოდ, აი კაგების დროს, კაგები რო იყო საერთოდ კავშირთან არის ახალგაზრდა, მე კარგად ვიცი ხო? ყველაზე მაგარი ეგრეთ წოდებული ანტისაბჭოები, ანუ აი დისიდენტები ხო? ხშირ შემთხვევაში იყვნენ კაგების აგენტები. აი საერთოდ კავშირს ყველაზე მაგრად მიცაგინებდა და უპროსორეთ ვინც აქებდა, ხო? და აი ვინც ყველაზე ძლიერად ლოცულობს ბიზნესზე, შეიძლება ზუსტად ის არის ამ შემთხვევაში, რომ ამით ალიფს იქმნის ერთგვარად, ხო? იმისათვის, რომ სისტემაში დარჩეს. შეიძლება აი ძალიან გაგიკვირდება ესეთი ადამიანი, შეიძლება აღმოჩნდეს საბოლოო ჯამში ეს ოქროს მოწმე, რომელსაც ბუნებრივი ამერიკელები არ გათქვავენ. ისინი ამზადებენ ახლა სასანქციო პოლიტიკას, ბუნებრივია. და ეს არის პრელუდია, ეს ჰელსინკის კომისიის განცხადება არის აი ამ სანქციების პრელუდია და მეტი არაფერი და მე ურჩევ ბიზნესს ძალიან კარგად დააკვირდეს თავის ახლო ძალემოჩ გარემოჩოს, იმიტომ რომ გველები ძირითადად იკუზია. პათოლოგია აგენტებს თავის გარემოჩვაში მოიკითხა. კეთილი. საარჩევნო თემატიკაზეც მინდა კითხოთ, მორი გაფართოებას ვიხილავთ, როგორც ჩანს ნაციონალურ მოძრაობას შეუერთდება ევროპული საქართველო. ეს აძლიერებს ამ კოალიციას თუ ასუსტებს, ანუ შეიძლება იმის ახსნა, რატომ იწყებს პარტნიორობას ნაციონალური მოძრაობა გუნდთან, რომელიც ძალიან წავე დაკრიტიკებდა სააკაშვილს ყოველთვის. ხო, ნუ ახლა მოდით ესე ვთქვათ რა, ეს არ არის ის გუნდი, ის გუნდის ძირითადი აქტორები აღარ არიან ამ პარტიაში რა. და ძალიან უცნაურად იწეოდნენ საერთოდ დილას გამოლანძღავდნენ ყველა პარტიას, აი რაღაც სიმძინის პედესტალიდან და საღამოს შეუბნებოდნენ, კი დეგენერატები ხართ, მაგრამ მოდით ერთად ვიყოთ, ხო, აი ამ პოლიტიკას ატარებდნენ ეს ესე რომ ვთქვათ, იქიდან წასული ადამიანი პოლიტიკოსები, ხო? ხო და ნუ ეხა ისინი აღარ არიან ამ პარტიაში და არჩენები ეხა კი შეიძლება აკრიტიკებდნენ მიშას, მაგრამ არ ამგონია რომ იქ რაღაც ეთელი ხაზები ოფელიგუ გადაკვეთილი. აი ბელანს როდესაც უწოდებდა აკაკი ბობოხიძე მაგალითად სააკაშვილს, ეს არ არის წითელი ხაზი? ან ამბობდა რომ როგორც მორალური ღირებულებების მატარებელი ადამიანი დასრულდაო. ეხა ელისაშვილი საერთოდ გამოლაძღა, ელისაშვილი მაგრამ დღეს ჩვენ უნდა გვესმოდეს, ხო, არსებობს რა თქმა უნდა რაღაც სუბიექტური მომენტები. ხო, ისა და დაპირისპირება არსებობს ძალიან ბევრი კიმეული საკმაოდ აგრესიული გამონათქვამები, მაგრამ დღეს ხო ჩვენ უბრალოდ არჩევნებში არა ვართ, ხო ჩვენ ვართ ახლა რაღაც რეფერენდუმი ტარდება ქვეყანაში, საცოცხლო მნიშვნელობის ესე რომ ვთქვათ, საკითხი ხდება და აქედან გამომდინარე ახლა აპელირება ესეთ რაღაცებზე არ აღგონია რომ სწორი იყოს. ან ამომრჩეველიც გაიგებს ამას, რომ ძალიან ბევრი რამედებს დევს სასწორზე და არ უნდა მიყვეთ ასეთ დეტალებს. რა ისინი ხო ყველა ახლა ერთი პარტიიდან მოდი, ერთი ფუძიდან მოდიან, ყველა ხო მიშაზე იდგა, ხო ახლა ეს ხალხიც ახლა მათ შორის ბოკერიაც ახლა მაინც დამეც საკუთარი დიდი კაპიტალის მფლობელი პოლიტიკური არ იყო არასოდეს, ხო იყო ნეგატიური რეიტინგი, ჩვიანი ადამიანია, მე ვადასტურებ. ესე რომ ვთქვათ, რაღაც ესე რომ ვთქვათ, საკმაოდ საჭირო შეიძლება, მაგრამ მისი პირადი რეიტინგი ყოველთვის მინუსი იყო, ანუ უარყოფითი რეიტინგი ქონდა ყოველთვის და დღესაც ესეა, ხო? აქედან გამომდინარე, ნუ თავის იმას დაბრუნდე, კი რაღაც ხენები იქნება ვიღაც, მაგრამ არ ამგონია რომ იმდენად გაბრაზდეს ვიღაცა, რომ ამის გამო ეხა ნაციონალური მოძრაობის ამორჩეულმა ხმა ნაციონალობას არ მისცეს, ხო? ესეთი წითელი ხაზები არ ყოფილა გადაკვეთილი. შეიძლება ელექტორალურად ეს ხალხი არც არაფერს არ აძლევს ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ იქ არის გარკვეული ბონუსები, ხო, პარტიული ინფრასტრუქტურა, იქ საეთერო დრო, სარეკლამო, ასე არის რაღაც გარკვეული ბონუსები, შეიძლება რაღაც მატერიალური მომენტებიც არის მნიშვნელოვანი, რაც ნაციონალური მოძრაობისთვის არის გადასაგდები, ხო? საბოლოო ჯამში თავის ოჯახში ბრუნდებიან ეს ხალხი, კაცო, ესენი ხო ყველა ნაციონალური მოძრაობიდან გამოვიდნენ. ასე რომ არაფერი ისეთი არ ხდება და ზოგადი პოლიტიკური პროცესისაც ეს მე მგონი კარგია. იმიტომ რომ ნაშტები დაიკლებს, ხო, იმიტომ რომ ეხლა ეს პარტია რომ ცალკე წასულიყო, ნუ შეიძლება 1% აიღო, 2%, რითაც მე ხელისუფლება ისარგებლებდა, ხო, ნაშტის სახით და ეს ჩუდი იქნებოდა. ამიტომ ამ ტიპის გამშვილება საერთოდ ზოგადად ამ პოლიტიკურ ციკლში არის მისაღები, რაც არ უნდა რაღაც შიგა პრობლემები არსებობდეს. კეთილი, გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, ანალიტიკოსი გია ხუხაშვილი პასუხობდა ფორმულას კითხვებს.